მოგესალმებით, ჩემოძვირფასებო, ეს არის გადაცემა გზა და ჭეშმარიტება. მე კი ამ გადაცემის წამყვანი დემეტრე ზარქვა გახლავართ და დღეს ჩემი თანაწამყვანი იქნება მირზა ჩხოლარია. მივესალმე ჩვენს მაყურებელს და მინდა იცი რა, სანამ უშუალოდ მიესალმები რაღაცა გითხრა, რომ წინა ჩვენ ჩაწერილ გადაცემას ძალიან რეზონანსული გამოხმაურება მოყვა და ძალიან მიხარია, რომ ასე თავისუფალი საუბარი შედგა ჩვენ შორის და რაღაც ნაყოფი გამოიღო. მადლობა ღმერთს ამისთვის, ხალხი ინტერესდება ჩვენი სტუდიით, ჩვენი საქმიანობით, ეს ძალიან ბევრს ნიშნავს ჩემთვის. ახლა კი შეიძლება მიესალმა ადამიანს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ნამდვილად აუცილებელია ასეთი გადაცემები. ჩვენ სატესტო რეჟიმში ვართ ამჟამად, მაგრამ რაღაც სიახლეები არის ჩვენთან დაკავშირებით და შეიძლება ძალიან მალე ახალ სტუდიაში დავიწყოთ გადაცემების ჩაწერა და შემოგთავაზოთ საინტერესო ვიდეოები. აი, ველოდები ძალიან მალე ახალი ფართის შესახებ ინფორმაციას და ძალიან მალე ახდება ჩვენი ნანატრი ოცნება, რომ ჩვენ სტუდიას კონდეს გამოყოფილი ფართი. ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა ჩვენმა ბლიც ინტერვიუებმა და აი მინდა საიდან გაჩნდა ეს აზრი, რომ ჩაგვეწერა ბლიც ინტერვიუები და ვისაუბროთ ჩვენ სტუმრებზე. ძალიან მაგარი სტუმრები გვყავდა და თითოეული ადამიანი რაღაცა თავისი ხასიათი, თვისებები გამოირჩევა. აი საიდან გაჩნდა ეს იდეა, რომ ჩაგვეწერა ეს ბლიც ინტერვიუები და ძალიან კარგი ნახვები აქვს სხვათა შორის. კი, ნამდვილად დაგეთანხმები ამ შემთხვევაში. ეს იდეა გაჩნდა ალბათ მოდენიმე კვირის წინ, როდესაც ძველი ჩანაწერები იქნებოდა, რამდენიმე ვიდეო ნახეთ ამ სტილში გადაღებული. მგონი ერთ-ერთი სასულიერო პირი იყო ერმონაზონი, რომელთანაც ერთსულოვნებას ჰქონდა ჩაწერილი ეს ბლიც ინტერვიუ და მე პირადად ძალიან მომეწონა ეს ერთწუთიანი ვიდეო. ანუ ამ ბლიც ინტერვიუების სული ჩამდგმელი არის მირზა ჩხოლარია. ეს არის თავისი სურვილი იყო და მეც რა თქმა უნდა როცა გამიზიარა ეს თავისი სურვილი, არ შემეძლო უარი მეთქვა და აი ეს კარგ საქმეში არ ჩართულიყავი მეც. აი სტუმრებს რაც შეეხება, როგორ არჩევდი ამ სტუმრებს? სტუმრებს რაც შეეხება, პირველი ბლიც ინტერვიუ თქვენ ძალიან კარგად იცით, რადგან ჩვენ დავიწყეთ დემეტრესი და ჩემი ბლიც ინტერვიუ იყო. ამასთანავე ჩვენი ახლობლები არიან ძალიან კარგი ადამიანები, სტიქაროსნები არიან, აგრეთვე პირველ გადაცემის ჩაწერაში ჩვენ გვეხმარებოდა ჩვენი გიმნაზიელი სიკო და პირადად მას გაუჩნდა სურვილი, რომ თვითონაც ჩაიწერა და ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა მის ბლიც ინტერვიუსაც. შემდეგ უკვე ვანისა და ბაღდადის ეპარქიიდან დაგვიკავშირდა მამა ესაია, მოკითხა მამა ესაიას აქედან. დიდი სიყვარულით მამაო. დიდი ხანია იქვე პატიჟება, დიდი სიყვარული თავის ეპარქიაში და მოგვეცა შესაძლებლობა ჩავსულიყავი და ერთი ბლიც ინტერვიუც ჩავწერეთ მამა ესაიასთან და შემდეგ მოყვა სხვადასხვა ინტერვიუები საკვირაო სკოლის ბავშვებთან. გამორჩეული ბავშვები არიან და მართლაც დიდ საქმეს აკეთებს მამა ესაია, რომ ღვთის სიტყვა მიაქვს ახალგაზრდებში და მათში აღვიქვებს ამ დიდ სიყვარულს უფლისადმი და ადამიანებისადმი და ძალიან კარგად არიან ჩართულნი წმინდა წერილის შესწავლაში და ეს მართლაც დასაფასებელი და აღსანიშნავია და დიდი მოკითხვა, დიდი სიყვარულით მამა ესაიას და მის საკვირაო სკოლას. თბილი გარემო დაგვდა იკვანში რო ჩავედით ბავშვები, საოცარი ბავშვები დაგვდნენ და აი რამოდენიმეს გამოვარჩევდი, განსაკუთრებით იყო ჩვენ გვიდევთ ცალკე ეს ბლიც ინტერვიუც, ბავშვების ყველა ერთად გავაერთიანეთ და ერთად დევ ჩვენ YouTube-ს გვერდზე, მაგრამ განსაკუთრებით მოგვეწონა პატარა მოსწავლე ელენი ქვია სახელად, აი საოცრად საუბრობს უფალზე და უფლისადმი სიყვარულზე და ჩემთვის იქ ხო სანამ დამონტაჟდებოდა ეს ვიდეო, იქ ჩაწერის პროცესი იყო, რა ვიცი, კითხვას მე უსვავდი და აქეთ პასუხებს რომ აძლევ და ისეთი სიხარული შემოვიდა ჩემში, რომ აი მადლობა უფალს, რომ ასეთი თაობა იზრდება და ასეთი თაობა რომ იზრდება, რა თქმა უნდა ეს დამსახურება სწორედ ასეთი წინამძღვარი, ასეთი მასწავლებელი, კარგი მასწავლებელი რო ყავს. სწორედ ამიტომ არის ეს ბავშვიც ასეთი და რა თქმა უნდა ყველა შიდევს ეს სიყვარული, უბრალოდ უნდა ჩვენ უბრალოდ გააღვივო უნდა და შეიძლება ბევრს აკლია ეს, უნდა დაანახო რაც ყველაზე მთავარია და შემდეგ უნდა ასწავლო და აუცილებლად დროთა განმავლობაში შეიძლება უცებ ვერ მიიღო შედეგი, მაგრამ დროთა განმავლობაში მიაღწევ აუცილებლად შედეგს. აი კიდევ
და მეც უერთდები მირზას მოკითხვას და დიდი სიყვარულით მამა ესეის მოვიკითხო და მთელს ვანის საკათედროს ტაძრის საკვირაო სკოლის წევრებს. მე მინდა გავისაუბრო კიდე ერთი ვიდეო იყო, რომელსაც ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა ჩვენი მეგობარი არის გიორგი ლაგვილავასი. აი ძალიან ისეთი ცხოვრებაში ძალიან მაგარი ადამიანი არის. არის, რა ვიცი, პატიოსნესი ადამიანი, ვისი ნდობა შეიძლება, არის ერთგული ადამიანი, რაც ყველაზე მთავარი არის და აი გიორგიზე რა. ეხლა გავხარდება ჩვენ გადაცემას რომ ნახავს და ასე რომ საუბრობთ გიორგიზე და აი ყველაზე მაგარი არის, რომ რა ვიცი, ასეთი ადამიანები არიან ჩვენს გვერდით. გიორგისაც მოვიკითხავ დიდი სიყვარული და აი რა შეგვიძლია თქვა გიორგიზე. გიორგიზე რა შეიძლება ითქვას, დიმეტრიმ ძალიან კარგად აღნიშნა, არის საოცრად თბილი პიროვნება, განსაკუთრებული ადამიანია, რომელიც ახოროს ჩვენ ტაძარში, სტიქაროსანია კახათისმიდა გიორგის ეკლესიაში, მის მეუღლეს გამორჩეული მეუღლე ყავს, ჩილდა, მოკითხვა მის ასეთ თბილ და გემრიელ გულთბილ ოჯახს და გიორგიზე მხოლოდ დადებითის თქმა შეგვიძლია ყოველთვის. თან როგორ არის ვიდეო დავდებით და ხა შეიძლება ადამიანმა პირდაპირ არ შემოვიდეს გვერდზე, მაგრამ აი გიორგი იმაც გადააზიარა თავის გვერდზე და გიორგისთანაც ისეთი ამბავია, მოკლედ რავი, მის მეგობრად ძალიან აუხარდათ ეს ბლიც ინტერვიუ და საოცარი გამოხმაურება მოყვა და უკვე რა ვიცი 15,000-მდე ნახვა თუ არ ვცდები და ძალიან მაგარი არის, რომ აი ასე ხალხი ინტერესდება ჩვენი მოფიქრებული გადაცემებით და თვითონ მე მინდა რომ აი მოგმართოთ თხოვნით, რომ ვისაც გააქვთ სურვილი, არ აქვს მნიშვნელობა თქვენ სტატუსს, როცა უფალთან ხარ დაკავშირებული და აკეთებ ისეთ საქმეს, რომელსაც ადამიანი შეიძლება მიიყვანოს უფალთან, ამ საქმეს ჭირდება აუცილებლად აი საქმე ჩვენ იმისთვის ვართ, იმის თქმა მინდა რომ აი სწორად რო გამიგოს ადამიანებმა, რომ ბევრი ამ რაღაცას ამ საქმეს ვერ ამჩნევს და ჩვენ იმისთვის ვართ, რომ აი მოვიდეთ, თქვენთან ერთად ვისაუბროთ, ჩავწეროთ გადაცემები და ადამიანებს აუხსნათ და ვაჩვენოთ, რომ აი ასე ვრცელდება ღვთის სიტყვა, აი ამ ადგილას თუნდაც აი ვანის საკვირაო სკოლას დაუბრუნდები, ისე მამა ესეიას მოწვევით ვიყავი და იმხელა დიდი სიყვარული ვნახე და იქ ნამდვილად სუფევს უფალი და აი ბავშვებში იმდენად დიდი სიყვარული არის, რომ ეს სიყვარული გადამდები არის და საუბრობდით მე და მირზა რომ მოვდიოდით ვანიდან უკვე გზაზე რო ვიყავით, საუბრობდით რამდენად ძვირფასი არის ეს მდგომარეობა ჩვენთვის და ემოციურად ვიყავი ძალიან აღსავსე და მიხაროდა რომ აი ესე ბავშვები არიან მინდობილი უფალს და როგორ საუბრობენ და თამამად საუბრობენ რომ აი ჩვენთვის თავარი არის სიყვარულია. აღინიშნოს რომ ეს ბლიც ინტერვიუები არ იყო რაც მომზადებული, იქიდან გამომდინარე ჩვენ გქონდა წინასწარ მომზადებული კითხვები ჩამოწერილი, მაგრამ აი ბავშვებმა საერთოდ არ იცოდნენ უშუალოდ კამერის წინ ერთი დუბლით მოხდა მათი ჩაწერა და ისე ცხარტად პასუხობდნენ, შეიძლება უფროს უჭირდეს და ეს შემთხვევები ჩვენც გაგვიჭირდა, რამოდენიმე კითხვა იყო, დავფიქრდით, მამა ესაიაზეც ძალიან საინტერესო იყო, რომ აი ჭირდება და მამა ესაია დაფიქრდა, რომ არ მიფიქრეო და ასეთი კითხვები იყო და აი ბავშვებმა გულწრფელად და აი მათ გულებში ეს სიყვარული რომ არის, მათ დაფიქრება არ ჭირდებათ, მათი გულიდან ამოდის ეს სიტყვები, ჩვენი სიტყვები შეიძლება გულიდან ამოდიოდეს, მაგრამ ბავშვებთან შედარებით ჩვენი სიტყვები უფრო გონების იყო ნაკარნახევი ბავშვებთან შედარებით, რა თქმა უნდა, აი მათი სიტყვები კი პირდაპირ გულიდან იყო ამოსული და გულის ძახილი იყო ეს ინტერვიუები მათთან და ძალიან გვიხარია რომ ეს ინტერვიუ შედგა მათთან და ეს შეხვედრა შედგა ჩვენსა და მამა ესაიას სამრევლო სკოლას შორის და დიდი მადლობა მამა ესაიას კიდევ ერთხელ გულთბილი დახვედრისთვის. კი ბატონო, აი მე მინდა კიდევ ერთ თემას შევეხო. ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ეს სასულიერო პირებთან გადაცემები ჩაწერა და ძალიან მალე ჩვენ საზოგადოებას ელოდება გამორჩეულ, აი ყველა შეიძლება გამორჩეული იყოს, მაგრამ მიუხედავად ამისა, იმდენად არ ჩანს მათი საქმე, მაგრამ აი ჩვენ გვინდა რომ ვიაროთ სხვადასხვა ეპარქიებში და ის ადგილები მოვილოცოთ, ის ისტორიული ადგილები და გარდა ამისა
ის სასულიერო პირები, ვინც აი მართლაც გამორჩეულები არიან და ისეთ საქმეს აკეთებენ, რომელიც ფასდაუდებელი არის და ეს ჩვენი მიგვაჩნია მე და მიღწევსაც, რომ ჩვენი მთავარი მოვალეობაა, რომ ასეთი ადამიანები გავაცნოთ საზოგადოებას. კიდევ აი ძვირფასი საკითხი არის ჩემთვის, რომ ჩვენ გვინდოდა აუცილებლად დაგვიარსებინა საკვირაო სკოლა. და ეხლა სად მივდივარ, მე ხვდები შენ ძალიან კარგად, მინდა ჩემს მაყურებელსაც, ჩვენს მაყურებელსაც გაუზიაროთ, რომ აი ადრე ეხლა მერზა ასწავლის კახათის წმინდა გიორგის სახელობის მართლმადიდებლურ სკოლა გიმნაზიაში და ადრე იქ ეპისკოპოსი გაბრიელის დროს, კიქოძის დროს მისი ლოცვა კურთხევით იყო გახსნილი საკვირაო სკოლა, პირველი საკვირაო სკოლა და აი ჩვენ ყოველთვის გვინდოდა რომ ჩვენი თაოსნობით გაგვეკეთებინა საკვირაო სკოლა და მივიღეთ ასეთი გადაწყვეტილება, ჯერ მხოლოდ ონლაინ პლატფორმაზე ვიქნები და იქ შევეცდებით რომ აი შევკრიბოთ ბავშვები და ვისაუბროთ საინტერესო თემებზე და მათ მოუწყოთ შეხვედრა არა მხოლოდ ჩვენთან, არამედ აი სხვადასხვა პროფესიის ადამიანებთან, სასულიერო პირებთან. ახლა მე მინდა ისაუბრო აი ამ საკვირაო სკოლის სახელზე, ვისი სახელობის იქნება ჩვენი საკვირაო სკოლა და აი რა მიზანი ექნება ამ საკვირაო სკოლის არსებობას. საკვირაო სკოლის არსებობის შესახებ მოგახსენებთ ძალიან საინტერესო იდეა და აუცილებლად იქნება ამ იდეის განხორციელება, როგორც დემეტრე მოგახსენეთ ჩვენთან სოფელში კახათში საკვირაო სკოლა ჯერ კიდევ წმინდა გაბრიელ კიქოძემ გახსნა და ჩვენ მოვალედ თვლიდით ყოველთვის რომ ეს გზა გაგვეგრძელებინა. პირველ რიგში უნდა თქვათ ის რომ როგორც დემეტრე აღნიშნა, საკვირაო სკოლა იქნება ონლაინ პლატფორმაზე, ონლაინ რეჟიმში ჩავერთვებით. ეს არ იქნება გარკვეული სოფლით შემოსასვლელი რეგიონით. ყველა ახალგაზრდას მოსწავლეს შეიძლება ჩაერთოთ ჩვენ საკვირაო სკოლაში და აქედან ვისარგებლებ მომენტით და ყველას მოგიწოდებთ რომ დაგვიკავშირდით თუ თქვენ გინდათ რომ ჩაეწეროთ ჩვენ საკვირაო სკოლაში, მოგწერეთ და თქვენ დაგამატებთ ჯგუფში, Facebook ჯგუფი, იქნება საუბრები სხვადასხვა საინტერესო თემებზე. უპირველესი წყარო იქნება წმინდა წერილი და უშუალოდ წმინდა წერილის სხვადასხვა მოვლენებს, სახარებისეულ მონაკვეთებს, ასევე ძველი აღთქმიდან სხვადასხვა წიგნებს განვიხილავთ თქვენთან ერთად და იქნება ესე ვთქვათ ჩართულობა, გეგმავთ ძალიან ბევრ რაღაცას გეგმავთ, აქ არ ჩამოვთვლი ყველაფერს, იქნება სხვადასხვა მოსწავლეთა კონფერენციები, კონკურსები და აქტიურად იქნებიან ეს ახალგაზრდები ჩართულები და წინა გადაცემაში აღნიშნე რომ ჩვენთან არის სკოლა გიმნაზია, ასევე ზუგდიდში არის წმინდა გიორგის სახელობის მართლმადიდებლური სკოლა გიმნაზია, აგრეთვე შეუძლიათ ზუგდიდის გიმნაზიის მოსწავლეებსაც ჩართვა და განურჩევლად შეიძლება ჩაერთონ საჯარო სკოლებიდანაც. წინათ აღნიშნე რომ ჩვენთან ეკლესიაში იყვნენ ტაძარში მოსულები ქვემო კახათის მაქს კახათის სკოლის მოსწავლეები, მათთან შეხვედრა მოვაწყვეთ, სკოლა გიმნაზიის მოსწავლეები შეხვდნენ და აუხსნეს წმინდა წერილიდან და წმინდა საღვთო ლიტურგიიდან განმარტებები და სხვადასხვა საკითხებზე საუბრდნენ და შეიძლება ჩავრთოთ საჯარო სკოლის მოსწავლეები, ცდილობლად იქნებიან ჩართულნი, რაოდენობა შეზღუდული არ არის და ასაკიც დიდად არ არის შეზღუდული, მაგრამ ვფიქრობთ პირველ რიგში მოსწავლეები დავიწყოთ. კი ბატონო, მოსწავლეებით როცა დავიწყოთ, მე დრო გამოაჩვენოთ, როგორ იქნება, როგორ შეიძლება შევცვალოთ და სხვა საკობრევი ჯგუფიც დავიმატოთ. ეს ყველაფერი დროის ამბავია. ჩვენ აი მერზამ როგორც სხვა, ბევრ რაღაცის გაკეთება გვაქვს იდეაში და აუცილებლად თითოეულ პროექტს რაც დასახული გვაქვს, აუცილებლად აღვასრულებთ, მაგრამ რაც ყველაზე მეტად გვინდოდა და თქვენთვის ეს სასიხარულო ინფორმაცია გაგვეზიარებინა, ეს იყო რომ საკვირაო სკოლა ხსნით წმინდა გაბრიელ კიქოძის სახელობის და მე კიდევ ერთხელ მოგიწოდოთ ვისაც შეხვდებათ ეს ვიდეო რომ აუცილებლად მოგწერეთ, თუნდაც ჩვენი ჯგუფი რო ვერ ნახოთ ამ საკვირაო სკოლის ჯგუფი მოგწერეთ სტუდიამ წამზე, აგრეთვე შეგიძლიათ მოგწეროთ წამსი მართლმადიდებლური გვერდზე და აუცილებლად ჩვენ დაგაკვალიანებთ ლინკებს ჩაგიგდებთ სათუნდა დავამატებთ კიდეც ჯგუფში. კი, ჯგუფშიც დავამატებთ რა თქმა უნდა და აუცილებლად ძალიან მალე რამოდენიმე დღეში ვექნება პირველი საკვირაო სკოლის პირველი ლექცია.
ეს არის რა ვიცი ჩვენი სადებიუტო დღე იქნება ძალიან მალე და იმედია ყველაფერი კარგად ჩაივლის, იმედია ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანი გახდება თქვენთვისაც, იმიტომ რომ ჩვენთვის უკვე ძალიან მნიშვნელოვანია საკითხი და ერთად ვისწავლოთ და ვასწავლოთ ადამიანებს ღვთის სიყვარული. ამაზე უფრო კარგს ვერაფერს ვერ ვიზარდ ჩემს. აი ეს პატარა რაღაცებზე გვინდა და საუბარი თქვენთან აუცილებლად ძალიან მალე კიდევ ერთ გადაცემა ჩავწერთ და ვეცდებით რომ აი კვირაში ერთი დღე აი ასე დავსხდეთ მე და მიერზა და ვისაუბროთ თქვენთვის საინტერესო თემებზე. აგრეთვე შეგიძლიათ აი ამას დავდებ ჩვენ მე პოსტადაც და შეგიძლიათ რომ აი რა კითხვებიც გაინტერესებთ ყველაზე მეტად ჩვენთან დაკავშირებით, თუნდაც ჩვენს არხთან დაკავშირებით და აი იმ საკითხებთან თუნდაც იყოს. არ აქვს მნიშვნელობა თქვენ რა შეკითხვაც გაგიჩნდებათ, დაგვიწერეთ კომენტარებში იქნება, ამ პირადად მოგწერეთ და ჩვენ შევეცდებით რომ აი როცა გადავწყვიტოთ რომ გადაცემა გუჩასაწერი ეს კითხვებს ამოვწერთ და ამ კითხვებს ერთმანეთს აუკითხავთ, დაусმენთ ერთმანეთს ამ კითხვებსაც და შევეცდებით ასე პირდაპირ მოუმზადებლად გავცეთ თქვენ შეკითხვებზე პასუხი. ესა და ეს იყო და აბა ერთი ორი სიტყვით ახლა შენ რო იცით თქმელად დაემშვიდობე და აი ეს სიყვარული გაუზიარე საზოგადოებას. დაგემშვიდობებით და სანამ დაგემშვიდობებოდეთ თქვენ იცით რომ დიდმარხვის პირველი კვირა იყო მართლმადიდებლობის ზეიმი. ეს კვირა არის წმინდა გრიგოლ პალამას სენება და აუცილებლად გვექნება ცალკე გადაცემა ამ უდიდეს საეკლესიო მოძღვარზე, უდიდეს თეოლოგზე, ღვთისმეტყველზე, წმინდა გრიგოლ პალამაზე. ცალკე მოვამზადებთ ჩვენ გადაცემას და შეგეძლებათ რომ ეს გადაცემაც ეხილოთ ჩვენს პლატფორმაზე. მეც დაგემშვიდობებით, ჩამოძვირფასებო, გახსოვდეთ რომ აი იმდენად ცოტა ხნით ვცხოვრობ დედამიწაზე რომ არ არსებობს იმის დრო რომ ერთმანეთს ვაწყენინოთ, გვიყვარდეს ერთმანეთი. შეიძლება რაღაცა გვეწყინოს ადამიანისგან, მაგრამ უნდა შეეცადოთ მაქსიმალურად რომ ეს წყენა დროებითი იყოს, გულში წყენა არ ჩაიდოთ ჩემოძვირფასებო, უფრო მეტად შეგიძლიათ ადამიანს უთხრათ რომ გიყვარ და გჭირდებათ, იმიტომ რომ დღეს შეიძლება დავიძინოთ და ხვალ აღარ ვიყოთ. ამიტომ მაქსიმალურად გამოიყენეთ დრო იმისათვის რომ ერთმანეთს უთხრათ რომ შენ ჩემთვის ძალიან ძვირფასი ხარ. აბა დროებით.